2024 წლის ბიუჯეტის პრიორიტეტები და სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტები განიხილეს აჭარის მთავრობის წევრებმა სამუშაო შეხვედრაზე. Რეგიონის ბიუჯეტი 100 მილიონი ლარით გაიზარდა და 700 მილიონს გადააჭარბა. Გაიზარდა როგორც სამინისტროების, ისე მუნიციპალიტეტების გადასაცემი ტრანსფერის მოცულობა. Აჭარის მთავრობის ინფორმაციით 2024 წელს განხორციელდება ისეთი პროექტები, როგორებიცაა მაღალმთიანი აჭარის გაზიფიცირება, წყალმომარაგება, ოცნების ქალაქის მეორე ეტაპის მშენებლობა, მთის კურორტებისა და სარეკრეაციო ადგილების განვითარება. Ჯანდაცვის ბიუჯეტიდან გაიზარდება გულის ქირურგიისა და ავთვისებიანი სიმსივნის დიაგნოზის პაციენტთა სამედიცინო მომსახურება, ასევე ეკომიგრანტი ოჯახების საცხოვრებლით უზრუნველყოფის დაფინანსება. Სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბიუჯეტით კი გაგრძელდება ციტრუსის სუბსიდირება, მიწის უფასოდ დამუშავება. Იგეგმება პროექტების განხორციელება ეკოტურიზმისა და აგრომეწარმეობის ხალხშეწყობის მიმართულებით. განხორციელდება სატყეო რეფორმა. Ორი წელი ჰქონდა ორნიშნა ეკონომიკური ზრდა ქვეყანაში, ასევე წელსაც შენარჩუნებული იქნება მაღალი ძლიერი ეკონომიკური ზრდა. Აჭარაში ისე ორნიშნა ეკონომიკური ზრდა გვექნება და რა თქმა უნდა ამ ყველაფერმა განაპირობა, რომ შევძელით ბიუჯეტის ამ ძალიან მაღალი მაჩვენებლით დაგეგმა. Შემდეგ უკვე ამ ეკონომიკასთან ერთად წინაპლანზე გადმოიწია მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე სტაბილურობის და მშვიდობის შენარჩუნების საკითხმა და შეიძლება ითქვას, რომ ეს გახდა ნომერ პირველი საზრუნავი. განხილული იქნა მიმდინარე წლის ღონისძიებები, მომავალ წელს დაგეგმილი სიახლეები. მოგეხსენება, ჩვენი ბიუჯეტი მეტია ვიდრე 51 მილიონი ლარი 2024 წლისათვის და პრაქტიკულად დაფარულია ყველა მსხვილი სამედიცინო სერვისი, როგორც ჯანდაცვის მიმართულებით, ასევე სოციალური მიმართულებით, ზრდაარი ეკომიგრაციის მიმართულებითაც. Ასევე თავმჯდომარე შეეხო მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტებს.